მოგესალმებით, მადლობა, რომ დაგვთანხმდით ინტერვიუზე. საუბარი შეგვიძლია დავიწყოთ თქვენი მიღწევებით და გამოწვევებით საქართველოში, აზერბაიჯანსა და სომხეთში, ინტერნეტ ინფრასტრუქტურის განვითარების კუთხით. დიახ, მალე ჩვენ გამოვაქვეყნებთ ანგარიშს სამხრეთ კავკასიასა და ცენტრალურ აზიაზე, Closing Digital Divide. ჩვენი ფოკუსი სწორედ აზერბაიჯანი, საქართველო, სომხეთი და ცენტრალური აზიის რეგიონი იყო მობილური ტექნოლოგიების განვითარების თვალსაზრისით. შეიძლება ითქვას, რომ ჩვენს რეგიონში მობილური ინტერნეტის პენეტრაცია საკმაოდ მაღალია, თუ დაფარვის კუთხით შევხედავთ, ნახავთ, რომ ამ ქვეყნების ტერიტორიის 99% მოცულია მობილური ინტერნეტის ქსელით. თუმცა მოხმარების ეგრეთ წოდებული გეპია და ეს დამოკიდებულია ქვეყანაზე, საშუალოდ ეს მაჩვენებელი 20-30% ფარგლებში მერყეობს. ეს ნიშნავს იმას, რომ მოქალაქეთა ნაწილი, რომლებიც მობილური ქსელით დაფარულ არეალში ცხოვრობენ, არ იყენებენ მას სხვადასხვა მიზეზით. ამასთან შეიძლება ითქვას, რომ საკომუნიკაციო არხებზე წვდომა საკმაოდ კარგია, რაც შეეხება ფასებს, უნდა ითქვას, რომ ის ჩვენს რეგიონში ერთ-ერთი ყველაზე დაბალია მსოფლიოს მასშტაბით. მთავრობებს და კერძო სექტორს კი ამ ქვეყნებში ციფრული განვითარების სტიმულირების მრავალი განსხვავებული ინიციატივა აქვთ. ეს ეხება როგორც სამთავრობო პროგრამებს, ასევე კერძო ინიციატივებს. რამდენიმე მაგალითზე შეგვიძლია მოგვიანებით ვისაუბროთ. საერთო ჯამში შეიძლება ითქვას, რომ სამხრეთ კავკასიის ქვეყნები სწორი მიმართულებით ვითარდებიან კომუნიკაციების თვალსაზრისით. რა თქმა უნდა, ისინი არ არიან მსოფლიოში წამყვანი ქვეყნები ამ მხრივ, მაგრამ ვიტყოდი, რომ სწორ გზაზე დგან. მოგვიანებით ასევე გავაანალიზებ მობილური კავშირის ინდექსს, თუ როგორ ვაფასებთ ქვეყნების განვითარებას ამ მხრივაც. აუცილებლად შევეხებით ამ საკითხსაც. ახლა კი მინდა გკითხოთ ამ სამ ქვეყანაში თქვენი დაკვირვებით რა იყო ის წარმატებული სახელმწიფო თუ კერძო ინიციატივები, რამაც ხელი შეუწყო ინტერნეტზე წვდომის გაუმჯობესებას. კარგი კითხვაა. არ ვისაუბრებ ცალკე აღებულ რომელიმე ქვეყანაზე, ვინაიდან თითოეულ მათგანში იყო გარკვეული პროექტები. მაგალითად, აზერბაიჯანში ახლა არის საინტერესო ინიციატივა. აზერტელეკომს ყაზახეთის ტელეკომთან აქვს ერთობლივი პროექტი, რომლის ფარგლებშიც კასპიის ზღვაში აშენებენ ბოჭკოვან ქსელს. ეს ახალი ციფრული მარშრუტი იქნება ევროპიდან აზიამდე, რომელსაც Digital Skillways უწოდებენ. ასევე არაერთი ინიციატივაა საქართველოშიც, მათ შორის ციფრული სტრატეგია, რომელიც ციფრული ინფრასტრუქტურისა და სერვისების გაძლიერებას ისახავს მიზნად. ასევე სომხეთში მთავრობასა და ტელეკომ ოპერატორებს შორის არის თანამშრომლობა, რათა გაუმჯობესონ ქსელური დაფარვა. შეგვიძლია ვისაუბროთ 5G აუქციონებზეც, რომლებიც სომხეთსა და საქართველოში უკვე გაიმართა. საინტერესოა ასევე, როგორ განსხვავდება ინტერნეტის ხარისხი ამ ქვეყნების ქალაქებსა და რეგიონებში. როგორც წეღან აღნიშნე, ამ ქვეყნების 99% დაფარულია მობილური ქსელებით, თუმცა ამავდროულად, თუ უახლეს ტექნოლოგიებზე ვისაუბრეთ, მაგალითად LTE-ზე ან 5G-ზე, ეს მხოლოდ დიდ ქალაქებშია ხელმისაწვდომი. LTE უკეთესია, ვინაიდან ის რეგიონებშიც გვაქვს, თუმცა ამით 99% არ არის დაფარული. ეს მსოფლიოს დანარჩენ ნაწილებშიც ასეა გასაგები მიზეზების გამო. ეკონომიკურად ზოგჯერ ოპერატორებისთვის ეს არ არის მათი ბიზნეს მიზანი, რომ სოფლებში გავიდნენ. ამიტომაც მნიშვნელოვანია, რომ მთავრობამ ასეთ არეალებში შესაბამისი ინფრასტრუქტურის განვითარების სტიმულირება მოახდინოს. ჩვენ ანგარიშში რამდენიმე მსგავს მაგალითზეც ვსაუბრობთ. მაგალითად, ყაზახეთში არის სახელმწიფო ინიციატივა 250 პლუსი, რომელიც რეგიონებში და დასახლებებში, სადაც 250 ადამიანზე მეტი ცხოვრობს, ინტერნეტის დაფარვის უზრუნველყოფას ითვალისწინებს. ამ პროცესში კი ყაზახეთის მთავრობა ოპერატორებს დიდ საგადასახადო შეღავათებს თავაზობს. ეს კარგი მაგალითია იმისა, თუ როგორ ასტიმულირებს მთავრობა ციფრული ინფრასტრუქტურის განვითარებას სოფლად. ეს შესაძლებელია კერძო საჯარო პარტნიორობითაც გაკეთდეს. ბევრ ქვეყანაში უნივერსალური სერვისების ფონდებია და ოპერატორები თავიანთი შემოსავლების ნაწილს ამ ფონდებში მიმართავენ. ზოგ ქვეყანაში ასეთი ფონდები ნამდვილად კარგად მუშაობს, ზოგში კი არა. ეს იმაზეა დამოკიდებული, თუ რამდენად სწორად არის ჩამოყალიბებული ფონდები და რამდენად სწორად ხდება იქიდან თანხების განაწილება. თქვენ შეეხეთ 5G-ს თემას, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ამ კუთხით აზერბაიჯანში, საქართველოსა და სომხეთში რა ნაბიჯები გადაიდგა ამ დრომდე და რა არის მთავარი დაბრკოლებები ამ კუთხით? თუ ამ სამ ქვეყანაზე ვისაუბრებთ, უნდა აღინიშნოს, რომ საქართველოსა და სომხეთში უკვე იყო 5G სიხშირის ლიცენზიების გაცემის შემთხვევები. ეს პირველი ნაბიჯი იყო ამ კუთხით განვითარებისთვის. საქართველოში ერთმა კომპანიამ მოიპოვა ლიცენზია. მნიშვნელოვანია, რომ რეგულატორმა 5G აუქციონი ბიუჯეტში თანხების მოზიდვის საშუალება დარგანიხილოს. ერთი მხრივ ასეთ შეიძლება იყოს, მაგრამ მეორე მხრივ უნდა დაბალანსდეს იმით, რომ ოპერატორებს ჰქონდეთ საკმარისი ფინანსური რესურსი 5G განვითარებაში ინვესტირებაში. მნიშვნელოვანია, მთავრობებმა ოპერატორი კომპანიები წაახალისონ იმაში, რომ შეიქმნას უახლეს სტანდარტების ქსელი. აზერბაიჯანში ოპერატორები 5G ტესტირების რეჟიმში არიან, ანუ მათ კონკრეტული პუნქტები აქვთ დიდ ქალაქებში, სადაც 5G სერვისებია ხელმისაწვდომი, თუმცა ამას კომერციული საფუძველი არ აქვს. როგორია თქვენი პროგნოზი რეგიონში 5G-ს უფრო მასშტაბურად დაფარვის პერიოდის შესახებ?
ვიცით რომ არიან ქვეყნები, მაგალითად სამხრეთ კორეა, სადაც 5G-ს დაფარვა თითქმის 100%-ია უკვე და მომხმარებელთა უმრავლესობა უკვე იყენებს მას. აქ კი ამაზე ბევრი ფაქტორი ახდენს გავლენას. ახლა ევრაზიის რეგიონში დაახლოებით 1%-ია 5G-ს მოხმარება, თუმცა ჩვენი პროგნოზით 2030 წლისთვის ეს მაჩვენებელი 40%-ამდეა. ასე რომ მომდევნო წლებში 5G-ზე უფრო მასობრივად გადასვლას ვიხილავთ. ეს ერთგვარად ქათმის და კვერცხის ამბავია. როგორც კი 5G სერვისები გექნება ახალი აპლიკაციები, რაც ეკონომიკურ ზრდასაც და რეგიონში კონკრეტული ტექნოლოგიების განვითარებასაც დაასტიმულირებს. რა პოზიციები უკავიათ საქართველოს, სომხეთსა და აზერბაიჯანს გლობალურ რეიტინგებში ინტერნეტის ხარისხის კუთხით? და როგორ იცვლებოდა ეს ბოლო წლების განმავლობაში, ასევე რომელი ქვეყანა ლიდერობს ამ კუთხით? ჩვენს, ანუ GSMA-ის რეიტინგს მობილური კავშირგაბმულობის ინდექსი ეწოდება. ჩვენ ვაფასებთ ქვეყნებს ციფრული განვითარების თვალსაზრისით, რამდენიმე ასპექტით. ერთია ინფრასტრუქტურა. რამდენად კარგად ვითარდება ინფრასტრუქტურა და ასე შემდეგ. მეორე ასპექტია ხელმისაწვდომობა მობილურ ტექნოლოგიებზე, არამხოლოდ ტარიფების, არამედ იმ კუთხითაც, თუ რამდენად აქვს მოსახლეობა შესაძლებლობა, რომ შეძლონ სმარტფონების ყიდვა. მესამეა მოსახლეობის ციფრული უნარები და ციფრული წიგნიერება და მეოთხე სერვისები. მაგალითად, ელექტრონული მთავრობის სერვისები, რომელსაც შეუძლია რომ ინტერნეტის გამოყენება სოფლად ხელი შეუწყოს. მნიშვნელოვანია ქსელის უსაფრთხოებაც. ამ პარამეტრების მიხედვით შემიძლია ვთქვა, რომ სამივე ქვეყანა, აზერბაიჯანი, სომხეთიც და საქართველოც, ამ კუთხით განვითარებული ქვეყნების ჯგუფში შედიან. თუმცა მოწინავე ქვეყნებია ამერიკა, სამხრეთ კორეა, სინგაპური, შვეიცარია, არაბთა გაერთიანებული საამიროები. მაგრამ ვიცით, რომ ესენი მოწინავე არიან ტექნოლოგიური განვითარების თვალსაზრისით. სამხრეთ კავკასიის ქვეყნები კი მშვენიერ პოზიციებს იკავებენ. მაგრამ მათ ჯერ კიდევ დიდი სივრცე აქვს განვითარებისთვის, იმის გათვალისწინებით, რომ ჯერ ახლახან დაიწყეს 5G-ს განვითარება. გასაგებია, რომ ჩვენი რეგიონის ქვეყნები უფრო და უფრო ვითარდებიან, მაგრამ თქვენი აზრით, ინტერნეტის ხარისხის გასაუმჯობესებლად რა კონკრეტული ზომებია მისაღები? მობილური ტექნოლოგიების ინდუსტრიის კუთხით მეტნაკლებად მსოფლიოს ყველა ნაწილში თანაბარი ვითარებაა. ოპერატორებს დიდი ინვესტიციების განხორციელების ტვირთი აქვთ. კაპექსი და ოპექსი ტექნოლოგიებშიც საჭირო ინვესტიციების მოცულობა საკმაოდ მაღალია. ამიტომაც მნიშვნელოვანია, რომ ერთგვარი ბალანსი იყოს, როგორც აღნიშნე მთავრობის მოთხოვნებსა და ოპერატორების შესაძლებლობებს შორის. თუ ოპერატორს ვაძლევთ ახალ სიხშირეს, მნიშვნელოვანია ბალანსი ფას შორის, რასაც ოპერატორი ამისთვის გადაიხდის და მის მიმართ რეგულატორის მოთხოვნებს შორის. თუ მაგალითად ოპერატორს მოეთხოვება, რომ 2-3 წლის განმავლობაში ქვეყნის მასშტაბით განათავსოს ქსელი, ეს ნიშნავს, რომ ინვესტიციების მოცულობა მაღალი იქნება, ამიტომაც სიხშირის ფასი შედარებით დაბალი უნდა იყოს. კიდევ ერთი საკითხია დაბეგვრა. ორმაგი დაბეგვრა არ უნდა იყოს ამ ინდუსტრიაში. მესამე ფაქტორი კი პროცედურები, ანუ რამდენად დიდი ბიუროკრატია, ამიტომაც მნიშვნელოვანია ამ ყველაფრის ბალანსი. რა გავლენა შეიძლება ჰქონდეს ინტერნეტის ხარისხის გაუმჯობესებას ამ ქვეყნების ეკონომიკასა და სოციალურ სფეროზე? შეგიძლიათ გაგვიზიაროთ წარმატებული საერთაშორისო მაგალითი, რომელიც შეიძლება სამხრეთ კავკასიის ქვეყნებისთვის კარგი მოდელი იყოს? ერთ მაგალითს მოვიყვან. ევრაზიის რეგიონს თუ შევხედავთ, მობილური ინტერნეტის საშუალო მოხმარება ერთ ადამიანზე 13 გიგაბაიტია. ეს საკმაოდ დიდი მაჩვენებელია თვეში, არა? უფრო მეტიც, ჩვენი გათვლებით ეს მაჩვენებელი 2030 წლისთვის 40 გიგაბაიტამდე გაიზრდება, ანუ 3-ჯერ გაიზრდება. ეს იმას ნიშნავს, რომ ოპერატორებს დასჭირდებათ გააფართოონ ქსელები, თუ მოხმარება მეტი იქნება. რაც შეეხება მობილური ინდუსტრიის კონტრიბუციას მშპ-ში, ევრაზიის რეგიონში ის 2023 წელს 8% შეადგენდა, რაც თანხაში დაახლოებით $200 მილიარდს ნიშნავს. გარდა ამ ეს ინდუსტრია ევრაზიის რეგიონში 770,000 სამუშაო ადგილს ქმნის, ხოლო ჩვენი პროგნოზით, თუ ინდუსტრიის გაფართოებას უნდა ველოდოთ, ეს ნიშნავს იმას, რომ მისი წილი მშპ-ში კიდევ რამდენიმე პროცენტით გაიზრდება 2030 წლისთვის. ამგვარად, ქვეყნების განვითარებაში მობილური ინდუსტრიის კონტრიბუცია დიდია და მთავრობის ინტერესიც უნდა იყოს, რომ ამ ინდუსტრიის განვითარებას ხელი შეუწყოს. GSMA-ის როლზეც რომ ვისაუბროთ, მობილური ინფრასტრუქტურის განვითარებაში ჩვენი რეგიონის ქვეყნებში. რეგიონში ყველა ოპერატორი ჩვენი წევრია, ის იმას ნიშნავს, რომ მათ ჩვენ საქმიანობაში წვლილი შეაქვთ და მეორე მხრივ ჩვენი წევრობით სარგებელსაც იღებენ იმ კუთხით, რომ ერთმანეთს ცოდნას და საუკეთესო პრაქტიკებს უზიარებენ. მათთან ყოველდღიურ რეჟიმში მუშაობთ, მათ შორის ისეთ საკითხებზე, როგორიცაა როუმინგი. ამასთან ჩვენ ვავითარებთ კონკრეტულ სტანდარტებს, მაგალითად SIM-ის სტანდარტს, და ვეხმარებით ჩვენს ოპერატორებს, რომ ის სხვადასხვა ქვეყანაში დანერგონ. ამასთან ჩვენ გვაქვს ტრენინგები უფასოდ მარეგულირებლებისთვის, ასევე ვაორგანიზებთ მასშტაბურ ღონისძიებებს, მაგალითად მობილურ მსოფლიო კონგრესს ყოველწლიურად, რომელსაც 100,000-ზე მეტი მონაწილე ესწრება, როგორც საჯარო, ასევე კერძო სექტორებიდან. გვაქვს ასევე რეგიონული ღონისძიებები, პერიოდულად მოთხოვნიდან გამომდინარე საჭირო და საინტერესო თემებზე მართავთ ვორკშოპებს, როგორც მარეგულირებლებისთვის, ასევე ჩვენი წევრი მობილური კავშირის ოპერატორებისთვის. და ბოლოს, თქვენი აზრით, როგორია ცნობიერება მობილურ და ინტერნეტ სექტორში უახლესი ტრენდების შესახებ საქართველოში, აზერბაიჯანსა და სომხეთში?
როგორც ვთქვი, ამ ქვეყნებიდან ამ ინდუსტრიის სტეიკჰოლდერები გლობალურ ღონისძიებებში მონაწილეობენ, ხვდებიან სხვა მსგავსი ბაზრების წარმომადგენლებს, ასევე ევროპის, ამერიკის, ახლო აღმოსავლეთის და აზიის წარმომადგენლებს და ცნობიერება ამ სექტორში უახლესი ტრენდების შესახებ ნამდვილად მაღალია. დღეს მსოფლიო იმდენად მჭიდროდ არის ერთმანეთთან დაკავშირებული, რომ ინფორმაციაზე წვდომის პრობლემა ნამდვილად არ არის.